Hey, mogę sama być ciemu. Jak głową urobi lebot kwenta na ich tekst lareksi. Tad rozgadał tu jeden gada mi rom most all sore biz mejuk se epizody diach mejuk se tuar myśleba. Mokled am video zgan welo debi chutas likes ta tu i akti ureb da awi kwant mahla chutas likes se maszynu gamoa szem dagi video. Masza se echlak i się udgat uszu old videos. Მოკლედ როგორც მეგობრებო ხედავთ, აქ არის ახალი სახლი, ახალი უბანი, ნუ რაღა უბანი, ახალი ქალაქი და გადმოსვლის მიზეზი ის არის, რომ мама ჩემს პრობლემები შეექმნა სამსახურთან დაკავშირებით. ეხლა მოითავიღოთ ნივთები, ჩვენი ოთახის ნივთები, რაც წამოვიღეთ და ავიდეთ მოვაწყოთ ოთახი. ესე ჩემი ოთახი მთლიანად მეორე სართულს მოიცავს, ესე. აქ დავდგათ, მოდით, ლეპტოპი, სად არის, აი ესე. ესე და აი ესეც პრინტერი. ეხლა მოდით, სკამი დავდგათ, აქ ჩვენი ლეგენდარული სკამი. და საწოლი აი ესე. ფლეშ დრაივი. ესე შეუერთოთ და ნაის, ეგ არის მეგობრებო. და რომ არ გეგონოთ, რომ მარტო მე მაქვს ესეთი კარგი ოთახი, გაჩვენებთ ჩემი მშობლების ოთახსაც. აი ესეთი ოთახი აქვს, ჩემი მშობლებს ნახეთ რა მაგარი სახლია. აი ესეთი ოთახი, ან კარა და რაღაცა უღაცა. მოკლედ ძალიან მაგარი ოთახია. წინა სახლი ესეთი არისო, ეს ჯობია, მაგრამ რა ვიცი, მაინც მომენატრება ის სახლი, რადგან სული გცხოვდი, ანუ რაც დავიბადე, სული გცხოვდი და მაგრად მომენატრება. აუ, დედა, გეხვეწები რა, წავალს ასე ინუ, გავისაინებ ცოტა, ახლები ვართ მაინც და გავერკვევი რა ამ ქალაქში. არა, არსა და წახვიდე, დაიკარგები. შენ თუ არ მიშვებ, მაშინ მამას იმას ვიდა ვეტყვი. მამა, გეხვეწები რა, წავალ, გავისაინებ ცოტა ქალაქს, დავათვალიერე რამე რუმე. კაგი, ეხლა წადი, შენ ახალ სკოლაში გაიარე ჯერ, ოღონ ონლაინიდან დაგარეგისტრირე. რაო? აუ, კიდე სკოლა. ახალ ქალაქში გადმოვიდა, მარტო მაგიტო მიხაროდა, რომ ეს კი სკოლაში არული 1 2 კურსი და მამაცი დავარდა. აქეთ არის სკოლა, რომ მოდიეთ მამაცი, მამაჩვენა, აი ეს უნდა ისწავლო უკასრავად. აი ეს ო, აქ ავარია, ბუდა. ვაი, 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 უბედურება, უბედურება. მოკლედ, ძალიან ლამაზი ქალაქია ჩემი აზრით. ძალიან, ძალიან ლამაზი. ეს ქალაქი ჯობია ჩემი აზრით. ლამაზი, მაგრამ რაულია. მაგარი რა. მაგრამ ძალიან სულ ის სკოლაში დავდივართ რა, მეთქი დავიშვენე. ეხლა მაგით უნდა დამითხო რა, ხოაზე ხარ და ვაპირებ თავმე წას დასვენებლად წასვლა და უცხოში რა ვიცი, აბა საზღვარგარე მედია გავალთ. აბა მოვედით სკოლაში. აი აი ბავშვებს ხედავ, აი ნახეთ, ოპა ძიან და უსმენენ. ოპა აი მასწავლებელიც. ახალი მოსწავლეთ. ხო ხო ხო, მე ახალი ვარ. კი, ხუანხე მასწავლებელი, შენ ახალი ხარ ხო? დაჯიკი. კი კი, ხუანხე მასწავლებელო. რა სახელია ბიჭო ხუანხე? უნდა გარქვა. მოკლედ მეგობრებო, დამთავრდება გაკვეთილები და დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, გაკვეთილებიც დამიმთავრდა და აი ძალიან შია, ძალიან ძალიან. გზაში რომ მოვდიოდით იმ ქალაქიდან, არაფერი არ მიჭამე, მარტო ხილი მიჭამე და ხილი არ დამანაყრევდა. წავითხრეს მე კაფეში შევიდეთ, ჭამოთ ამ რა მაგარი იქნება. აუ ძალიან შია. ერთ კაფეში ვიღებს გადაუშვებ, გავიდე ყვაში. ნახსობა აქეთ რა ხდება. აქ თუ სულ არ გინდა მოიწავი, ისე დავიკარგები. იყოს ფადრის მოვალს მან. აუ არა, მაგლაი ძალიან ამას ხალახია რა. აუ ხალა დავაწყოთ კაფეში რა მოწამოთ. ოი, მე გულშია როგორ. აუ, სამაგარი ავარია მომწარა, ო ფარღა და ფავაჩები თუ. და მოდით შევიდეთ, აქ არის შესასვლელი, მიზიკო. რა მოგართვათო?
აბა ვნახოთ ჯერ რა გაქვს. ოპა ოპა, ჩიზბურგერი. აუ, გადასახურდაობელი მაქვს მაცადე და მოვალე მომწონს. უე ესე. ოპა. $50. არ გამოგვადგება არც 100 დოლარიანები. ესე. და ნაისო ეგა. აბა მოდი მზიკო რა გაქვს. ჩიზბურგერი დევითრიოთ და ერთ ყავას მერე კიდე გადაუშვებ ხახაში. ო, აი ძალიან მაგარი ორსართულიანია. ნახე, ხალხი ყავთ რა გინდათ. ნახეთ რა მომდენი ხალხი. სამი კაცი მარა არა უშავს მაგარია ძალიან. აბა უჭამეთ. უფ, რა გემრიელი იყო ბიჭო. აბა მოიწყავოს და ვაყოლოთ ერთი. უფ, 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 ძალიან მაგარი იყო. აი მართლა ძალიან გემრიელი იყო. აქ შეადგენი ხოლმე და სკოლის მერე გამოვირბენ ხოლმე აქ. თან ფულიც ბევრი მაქვს. დაბადების დღეზე ხო მაჩუკეს რა და დაუზოგა ხოლმე. ეხლა მოდით კიდე პიცას დავითრიო. დავინახე წაღან პიცას ქონდა კი. აი პიცა და ერთ ენერგეტიკულს ჩუმა წავიღებ. დედაჩემო თუ გამიგო მეჩხუბება. ეს ჭიქა შენ დაიტოვე, მე არ მჭირდება. ნა შემუმტენა ჭიქა. აი ეს არის ჩვენი სახლი. და მოკლედ მივიდეთ. ოპა მგონი სწორად გამოვხვიეთ. აი შესულან უკვე უთები აღდგას. ეს მე გადავყვეთ ეთყობა, აქ დავაყენოთ მუდით. ესე. ოპა. აი ლამაზი. აქ რა გადავაყენოთ, მაგრამ იმენ შუმახერი ვარა. ესე, ესე ვარ ლამაზი გააკეთეთ ესე. აი დედაც მოითავიდეთ უმადესე. ყომამა ოთახშია, დაიჯინა იმ დრო ძალიან დაიღლებოდა, ნემდენი რაღაც შემოათრია. ეხლა მოდი მე ჩაუჯდები რამე ფილმს და თან პიცას შევიჭამ, ენერგეტიკურს დავაყოლებ. აუ რა მაგარი იქნება. თო თან ახალ სახში. უი, ამის შეერთება დამაუჭდა ხო არ გადაო. ეხლა უყურებ რამეს მე. აუ, არ შემიერთებია. ბიჭო, აი ეგრე. ხო შეერთდა მაინც. მოკლედ მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ და ასევე თუ ახალი ხართ, არ დაგაუწყეთ არხის გამოწერა. უჭეჭელზე უჭეჭელი და ლაიქეთ, როგორც გითხარით. ავიდეთ 500 ლაიქს და მაშინ მე გამოუშვებ შემდეგ ვიდეოს. თქვენთან იყო Dexlarexy, აბაჰე და აბაჰო. ბაი ბაი, ბოის.